მოგესალმებით, მოცემულ ვიდეოში ვნახავთ თუ როგორ დავამატოთ ახალი კატეგორია და დავარედაქტიროთ. გადავიდეთ რესტორნის მენიუს ნაწილში. როგორც ხედავთ, ჯერჯერობით არც ერთი კერძი და კატეგორია არ გვაქვს შექმნილი. ამისათვის გადავიდეთ მენიუს კატეგორიაზე. დავრწმუნდეთ, რომ ენები დამატებული გვაქვს მენიუსთვის. ჩვენ შემთხვევაში არის დამატებული ქართული და ინგლისური. დავამატოთ ახალი კატეგორია. კატეგორია წარმატებით შეიქმნა. გადავიდეთ ინგლისურ ენაზე. როგორც ხედავთ, აქაც კატეგორია შეიქმნა, თუმცა დასახელების ნაწილი არის ცარიელი. როდესაც ვამატებთ ახალ კატეგორიას, აუცილებელია რომ სიმარტივისთვის დავამატოთ ინგლისური ნაწილი ჯერ და ვნახოთ თუ რატო. დავამატოთ მეორე კატეგორია. მეორე კატეგორია დაემატა, გადავიდეთ ქართულ ნაწილში. როგორც ხედავთ, დასახელება ლათინურად წამოიყვანა. ინგლისურ ენაზე დასახელება გადმოიტანა. და გვრჩება მხოლოდ ქართულ ნაწილში რედაქტირება დასახელების. ახლა გავეცნოთ აღნიშნულ ღილაკებს. პირველი არის კატეგორიაში კერძის დამატება, მეორე ღილაკი გახლავთ რედაქტირების ღილაკი, დასახელების კატეგორიის, მესამე ღილაკი არის დაპაუზება კატეგორიის, მეოთხე წაშლა. მეხუთე გახლავთ კატეგორიის თანმიმდევრობის ცვლილება. მოდით ვნახოთ ვიზუალურ ნაწილში როგორ გამოგვიჩნდება. როგორც ხედავთ, ორივე კატეგორია შეიქმნა, სალათიც და ბურგერიც. და შევცვალოთ ადგილები. დავაჭიროთ ქვედა ისარს. როგორც ხედავთ, ბურგერი ზემოთ აიწია, სალათი ქვემოთ ჩამოვიდა. ვიზუალურ ნაწილშიც ანალოგიურად. ინგლისურშიც ავტომატურად კატეგორიებს შეეცვალათ თანმიმდევრობა. დავამატოთ დასახელება ინგლისურში. ახლა ვნახოთ როგორ მუშაობს დაპაუზება კატეგორიის. დავაჭიროთ. როგორც ხედავთ, გამოგვიჩნდა შესაბამისი აღნიშვნა. გადავიდეთ რესტორნის მხარეს და ბურგერის კატეგორია დაიმალა. როცა ვახდენთ კატეგორიის დამალვას, უნდა გავიაზროთ, რომ კატეგორიის დამალვის შემთხვევაში მისი სრული კერძები იქნება ხელმიუწვდომელი. მადლობა ყურადღებისთვის.